რაოდენობა არ არის, რომ გზა დაკეტოს რა. ტროტუარი გიმოძრაოთ, რაოდენობა არ არის, რომ გზა დაკეტოს. ტროტუარი გიმოძრაოთ. ტროტუარზე თუ ვიმოძრავეთ, რა აზრი აქვს ამ? არ არის რაოდენობა ის, რომ დაკეტოს. მე უბრალოდ გადმოდით მაშინ აქეთ აი კამერები დაჯარიმდეთ, მე არა, კარგად შემოვხედეთ, რამდენი ვარ. რაოდენობა არ არის ის, რომ გზა დაკეტოს. ამდენი მყოფი მე ვარ და მოგიწოდე გეტყვით, რომ კამერები დაჯარიმდები. რაოდენობა არ არის და იმეც არა, გეტყვით, კი. მეგონ თქვენ ხო არ იყავით ტელევიზიასთან? გისმენთ. აი ტელევიზიიდან მოვდივართ. თქვენი კოლეგა იყო და ბასლაინით იმოძრავეთ და წადოთო და. ეხლა გისმენთ ხო არ არის რაოდენობა? ხო და იგივე რაოდენობა ვიყავით და ტროტუარით ეხლა ამ ეტაპზე შეგიძლიათ როგორ გავიჭედეთ პატარა იმედში და როცა იქნება საშუალება და ვერ გავიგებთ, გადმოგზანდებით, გაგატარებთ. ეხლა არის საშუალება, რომ იმოძრავოთ ტროტუარი. ამდენი მყოფი ვარ და ბასლაინით მოვიდარ. არა, შეგიძლიათ. შეიძლება გადამზადდეს და მორდიული ერთი წამი, შეგიძლიათ აი ადამიანურად გისვამთ კითხვას, ხო? ეს აი ზუსტად ეს რაოდენობა და ამაზე შეიძლება ორი ათეული რა რაოდენობა უნდა? შეიძლება რომ დავამთავრო. აუცილებლად შეიძლება რომ დავამთავრო ჩემი საკითხი. ვიყავით ამ ზუსტად ეს რაოდენობა და ამაზე შესაძლოა ორი ათეულით ნაკლები ყოფილ ვართ და გვიმოძრავია ერთი წამი ბას ლეინით. მითხარით რა განსხვავებაა სხვა დღეებსა და დღევანდელ დღეს შორის, რომ დღეს გვეუბნებით, რომ არ ვართ საკმარისი. რატო ვიყავით პირობითად გუშინ წინ, ქეთევანი? რატო ვიყავით გუშინ წინ საკმარისი და დღეს არა? არ ვიცი, ეხლა დღევანდელი დღიდან გამომდინარე, დღეს არ უკვე არის გადაკეტილი. გადაკეტილი შეიძლება რომ იმოძრავოთ ტროტუარით და იმოძრავოთ ტროტუარით. თუ მაინც და მაინც უნდა ბასლაინით იმოძრავოთ, რო დაჯარიმეთ, მე თქვენ აგიხსენეთ. მაშინ კი ბატონო, მაშინ მე კიდე ერთ, ანუ ვერ მივიღე პასუხი კითხვაზე. არ არის ის რაოდენობა, მე გუშინ რა რაოდენობა უნდა იყოს? არ არის ის რაოდენობა, რომ გზარ დაიკეტო. რა რაოდენობა? მოცემულობით არ არის რა ციფრი მითხარი ხალხო?